30 სექტემბერს ნაციონალური საკალათბურთო ასოციაციის NBA-ის ერთ-ერთმა ყველაზე ტიტულოვანმა გუნდმა Golden State Warriors-მა გუნდის საოპერაციო მიმართულებაზე ახალი კადრები და გუნდი წარადგინა. საკალათბურთო გუნდის განცხადების თანახმად Golden State Warriors-ის ყოფილი ცენტრი ქართული კალათბურთის ლეგენდა ზაზა ფაჩულია გუნდის კალათბურთისა და ბიზნესის ურთიერთობების დეპარტამენტის ხელმძღვანელი ხდება. Მე შეგახსენებთ, რომ ზაზა ფაჩულია სპორტული კარიერის დასრულების შემდეგ Golden State Warriors-ის სპორტული განვითარების მიმართულება შეუერთდა და 2019 წელს 16 წლიანი საკალათბურთო კარიერის დასრულების შემდეგ ქართული კალათბურთელი გუნდში ბიზნესისა და კალათბურთის ოპერაციების მიმართულებით კონსულტანტად დაინიშნა. Საქართველოს ნაკრების ღვაწლმოსილ კაპიტანს 2017-18 წლებში Golden State Warriors-ის მაისურით ნაციონალური საკალათბურთო ასოციაციის NBA-ის გათამაშება ორჯერ აქვს მოგებული. შეგახსენებთ, რომ ჯერჯერობით არც ერთ სხვა ქართულ კალათბურთელს მსგავსი უმაღლესი რანგის ტიტული არასდროს მოუპოვებია ქართულმა ცენტრმა, ეს ორჯერ შეძლო. Სპიკერი და სოციალური მედიის ექსპერტი კიდევ ერთი ამბავი მაქვს გენთვის კიდევ ერთ წარმატებაზე ქართულისა ქართველებისა უпростоრად მარკეტინგის მიმართულებით ვლადიმერ ბოცვაძე ეს ციფრული დაჯილდოების ცერემონიალზე Digital Revolution Awards-ზე 10-კაციანი ჟიურის ერთ-ერთი წევრია დაჯილდოების ღონისძიება მომავალი წლის თებერვალში დიდ ბრიტანეთში გამართება თუმცა ამჯერად მისი ჩატარება ვირტუალურად იგეგმება ღონისძიების ფარგლებში აჯილდოებენ სხვადასხვა საუკეთესო ბრენდებს პროფესიონალებს რომლებიც ეგრეთ წოდებული cloud რუბლოვანი ტექნოლოგიის ეკოსისტემაში მუშაობენ ჯილდოებზე, რომელიც 11 კატეგორიაში გაიცემა ნომინაციების წარდგენა გუშინ 30 სექტემბერს დასრულდა. კატეგორიებს შორის არის წლის ტექვარსკვლავი, სწრაფი ბიზნეს ინოვაციების ჩემპიონი, წლის ციფრული ტრანსფორმაციის პროექტი, წლის cloud ტექნოლოგიების დამსაქმებელი, Microsoft-ის ეკოსისტემაში შეტანილი განსაკუთრებული წვლილისთვის და მრავალი სხვა. შარშია ნიკოლა სარკოზი გაცილებით მეტ ჩარში ჩანს, მინდა გითხრათ, ვიდრე რუსთავის საპყრობილეში გამოკეტილი საქართველოს მესამე პრეზიდენტი. მიხეილ სააკაშვილზე ოდნავ მოგვიანებით, ვიცი, რომ დაზუსტებით ბოლომდე, რომ მგონი აქვს უკვე საშუალება თვალყური ადევნოს მედიას, დილაუთენიაც, ხო და აგერ ამბავი სარკოზიზე. საფრანგეთის ყოფილი პრეზიდენტი ნიკოლა სარკოზი 2012 წლის საარჩევნო კამპანიის უკანონო დაფინანსებაში დამნაშავეცნეს პარიზის სასამართლომ სარკოზის ქვეყნის კანონმდებლობის დარღვევის ერთი წლით ჩინა პატიმრობა მიუსაჯა. პარიზის სასამართლოს გადაწყვეტილებით სარკოზიმ საარჩევნო კამპანიისას 22.5 მილიონი ევრო დახარჯა, რაც ორჯერ აღემატებოდა საარჩევნო კამპანიისთვის ქვეყნის კანონით განსაზღვრული თანხის მოცულობას და როგორც სასამართლომ განაჩენის გამოტანისას განაცხადა, სარკოზი ფლობდა ინფორმაციას საარჩევნო კამპანიის დაფინანსების ლიმიტებთან დაკავშირებით, თუმცა მაინც მიზანმიმართულად დაარღვია კანონმდებლობაო და გაზარდა ხარჯებიო და ამიტომ ერთი წლის განმავლობაში ნიკოლა სარკოზის მოუწევს სამეთვალყურეო სამაჯურის დარებას და აღსანიშნავია, რომ საფრანგეთის ყოფილი პრეზიდენტი სასამართლოსთან დაკავშირებულ სკანდალში პირველად ნამდვილად არეხვევა მარტში სარკოზი ძალაუფლების ბოროტად გამოყენებასა და კორუფციაში ცნეს დამნაშავედ და 3 წლით თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯეს. თუმცა სარკოზი თავისუფალია, რასაც მის მიერ სასამართლო გადაწყვეტილების გასაჩივრება უზრუნველყოფს. მიუხედავად რიგი გამოძიებებისა და სკანდალებისა, საფრანგეთის ყოფილი პრეზიდენტი კონსერვატორთა ფლანგზე კვლავ ერთ-ერთ გავლენიან ფიგურად ითვლება. ამას წინათ წიგნიც გამოსცა, სადაც მათ შორის დეტალურად აღწერს საქართველო-რუსეთის ომის ეპიზოდს და მის ჩართულობას. ცხადია საავტორო კომენტარებით. ვლადიმერ ზელენსკი, უკრაინის პრეზიდენტი, აცხადებს, რომ ის საქართველოს ყოფილი პრეზიდენტის მიხეილ სააკაშვილის უკრაინაში დაბრუნებას გეგმავს, როგორც მან გავრცელებულ ვიდეო მიმართვაში განაცხადა. ის ამისთვის ყველაფერს გააკეთებს, რაც მის ძალაუფლებაშია და ამასთანავე ამ პროცესში ჩართული იქნება ყველა შესაბამისი ინსტიტუცია. მე, როგორც უკრაინის პრეზიდენტი, მუდმივად ვარ დაკავებული ამით, რომ ვაბრუნებ უკრაინის მოქალაქეებს სხვადასხვა საშუალებით, რომელიც მე მაქვს ჩემი ძალაუფლების ფარგლებში. მიხეილ სააკაშვილი არის უკრაინის მოქალაქე, ამიტომ ეს მასაც ეხება. ყველა ინსტიტუცია საგარეო საქმეთა სამინისტროსა და ჩვენი საელჩოების ჩათვლით, რომლებიც მუშაობენ საქართველოში და საქართველოს ელჩის დონეზეც,
რომელიც მუშაობს უკრაინაში, ჩვენი მინისტრთა კაბინეტის საუბრის დონეზეც, პრემიერ-მინისტრების საუბრის დონეზეც, ჩვენ ყველა ვიქნებით ამით დაკავებული. აცხადებს ზელენსკი. ვინც არიცით, მიხეილ სააკაშვილი დააკავეს 1 ოქტომბერს, დააკავეს საქართველოს დედაქალაქში, საღამო საათებში და დიდი ალბათობით საქართველოს პრეზიდენტი მეტ ინფორმაციას ფლობდა მის შესაძლო დაკავების შესახებ. ამ ეტაპზე ყოველ შემთხვევაში გაცილებით ნაკლებად დამაჩერებელი ჩანს საქართველოს მთავრობის პოზიცია, რომელიც აცხადებს, რომ მამის პირველივე წუთებიდან ფლობდა ინფორმაციას მიხეილ სააკაშვილის საქართველოს საზღვარის გადმოკვეთასთან დაკავშირებით. ვიცოდით და თვალყურს ვადევნებითო, მაგრამ ღამის 6 საათზე ცარიელ ბათუმში მის დაკავებას ვარჩიეთ, როგორც გამოცდილმა ოპერატიულმა მუშაკებმა დაგვეკავებინა თბილისშიო, საღამოს 6 წუთებზეო. ჩემი აზრით, კინის ლოგიკაა და ეს განცხადებები კეთდება იმ ფონზე, რომ სააკაშვილის ჩამოსვლით შეგულიანებული ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები საუბრობენ საქართველოს მესამე პრეზიდენტის 3-4 დღიან ვოიაჟზე საქართველოში, მის დედაქალაქში, სხვა ქალაქებში. ისე რომ სახელმწიფო არ იყო მოწოდების დონეზე და სრულიად მოამზადებელი შეხვდა, რა ვიცი, ალეკო ელისაშვილის დიდი ბაბუისა არ იყოს მიხეილ სააკაშვილის ამოზრდას, თუ წამოზრდას, თუ გამოჩენას საქართველოს ტერიტორიაზე. ეს არის ფაქტი. ისევე როგორ ჯიუტია ფაქტი, რომ ეს მყისიერად აისახა, ანუ სააკაშვილის გამოჩენა საქართველოში საარჩევნო შედეგებზე, რამაც ძირითადში დაამობილიზა მართველი პარტიის მომხრეები, სერიოზულად გაზარდა ენთუზიაზმი ნაციონალური მოძრაობის პარტიის მომხრეებში და მნიშვნელოვნად მოახდინა გავლენა ყველაზე მეტად მაინც პარტია საქართველოს საბოლოო შედეგებზე, იმ დონეზე, რომ პირველი ოქტომბრის მერე არავის უნახავს ხორციელი გიორგი გახარიას სატელევიზიო კომენტარებიც კი და სააკაშვილის ეფექტი ასევე აისახა მცირე პარტიებზე. შუა, ასე ვთქვათ, მორიგჯერზე გაიკრიფა, როგორც ამას არაერთხელ ატირაჟირებდა პარტია ქართული ოცნების ყოფილი თავმჯდომარე და მარა დამფუძნებელი ბიძინა ივანიშვილი. ამ არჩევნებს ცხადია ყავდა გამორჩეულად წარმატებულები და ამის გამოკვეთა შეიძლება დედაქალაქის მასშტაბით ეს ნამდვილად არის ანადოლიძე, მის შედეგები შთამბეჭდავია, ყველა სხვა დანარჩენი პარტიების ზრდა სააკაშვილის ეფექტის თუ წინასაარჩევნო რესურსების, მათ შორის ფინანსური რესურსების გადანაწილების პილოვებში და გათვალისწინებით აჩვენებენ იგივეს და უმრავლესობამ ამ შემთხვევაში იმაზე უარესი შედეგები ჰქონდა, რაც ადრე იყო, თუმცა არ დაგვაუწყდეს, რომ რეფერენდუმის მოტივით იყო ეს ყველაფერი გამართული და მას თან დაყვებოდა მუდმივად საარჩევნო პროცესს, ანუ რეფერენდუმის თემა. თუმცა ჩვენ ვაანალიზებთ ჩვენებურად ბიზნეს მედიის ვარიანტში ამ არსებულ შედეგებს და შეგვიძლია ვთქვათ, რომ უმრავლესობა პოლიტიკური პარტიებს სერიოზულად აქვთ სამუშაო საკუთარ მომავალთან დაკავშირებით, რომელიც დიდად პერსპექტიულად არ გამოიყურება მათი დღის წესრიგის და საარჩევნო შედეგების გათვალისწინებით. ყველა შემთხვევაში წარმატებები საქართველოს. ფორმაში ამ კვირაში განსალაღიძე. ალბათ ერთადერთი მედია სახეა, რომელზეც არ სარჩევნები მოქმედებს, არც მიხეილ სააკაშვილის ჩამოსვლა დაპატიმრება და თქვენ წარმოიდგინეთ არც საქართველოს სპეცსამსახურების ტრაბახი სააკაშვილის ტრუსკავეცკიდან მოყოლებული ვაკონტროლებთო. ეს სპეცსამსახურებია, სხვა შორის, რომელსაც ცალხელა და ცალფეხა ტერორისტის ჩატაევის შემჩნევა არ შეუძლია, მათ შორის საქართველოს საზღვარზე და ჩვენს ქალაქში, ვიდრე ყუმბარების როლა არ დაიწყო შუა გულ თბილისში. საზოგადოებას და ჩვენ სპეცსამსახურებს შევახსენებთ, რომ როგორც ჯანდაცვის სამინისტროს რობოტი პეპერი გვახსოვს, ზუსტად ასევე აი ამ საარჩევნო ისტერიის დასრულებისთანავე უნდა მოუბრუნდეთ სუსიდან ყველაზე მასშტაბური ფაილების გადინების თემას, რომელმაც ალბათ ზუსტად იგივე გზა გაიარა ქართული ოცნების ვერსიით, ანუ ტრუსკავეცკის რიქსოს სანატორიუმიდან ბუენოს-აირესამდე, მაგალითად შეიძლება დიეგო არმანდო მარადონას საფლავამდე. მარადონას წლები და ბარაქა შეემატოს თქვენს ოჯახებს, მის მოსვლამდე აწი აღარაფერი გეტკინოთ და მოდი ერთი ვნახოთ განცალაღიძის სტუმრიანობა ამ კვირაში.
მორიგი კვირა ნარატივით. ციფრული სოციოლოგია. როგორ მართავენ ალგორითმები ჩვენს გადაწყვეტილებებს და რა საფრთხეები მოდის სოციალური ქსელებიდან. გახშირებული ფეიქ ნიუსები საქართველოსა და მის ფარგლებს გარეთ. საზოგადოებრივი კომუნიკაციების სპეციალისტთან თეონა ბაღდავაძესთან ერთად ქალების ნარატივში ვსაუბრობთ. ქვენი ცით Facebook-ი რისი მიხედვით წყვეტს, რა რეკლამა უნდა ნახოთ ან რას უნდა დააკლიკოთ, ან როდესაც რაღაცას დააკლიკავთ, შემდეგ რა გამოჩნდება თქვენ ნიუსფიდზე და რა გავლენას მოახდენს. სავარაუდოდ არიცით. 10000-ზე მეტი ქალი ერთ სივრცეში და ბიზნესი, რომელიც სოციალურ ქსელში დაიწყო. საუბრობთ ინდუსტრიაზე, რომელიც მსოფლიო ეკონომიკის ერთ-ერთი ყველაზე სწრაფად მზარდი ნაწილია და $522 მილიარდადაა შეფასებული. ბიუტი ლაბის განვითარების გეგმა მესახება ესე, რომ აუცილებლად გავიდეს საქართველოს საზღვრებს გარეთ მისი სახელი, შეიძლება არა პროდუქტის სახით, მაგრამ არამედ ბრენდის სახით. ქართული ღვინის ხარისხი და სარეალიზაციო ბაზრის ათვისება. Რა ტიპის დახმარება და ხელშეწყობა სჭირდება ბიზნესს და როგორ შეიძლება საქართველოს მაღალი კლასის ღვინის მწარმოებელი ქვეყნის სახელი დაიმკვიდროს? საქართველოში ქართველებმა დაიწყეს საკუთარი ადგილების და კურორტების შეყვარება. ღვინის მოხმარებაც არ შემცირდა, იმიტომ რომ რაღაცა ეს პანდემიურ პროცესებში ხალხმა დაიწყო ღვინის დალევაც უფრო მეტად. Data driven marketing-ი როგორც თანამედროვე გამოწვევებთან გამკლავების ერთ-ერთი ყველაზე ეფექტური საშუალება. როგორ უნდა გამოიყენო ის და რა ტიპის რეკომენდაციები უნდა გაითვალისწინოს ბიზნესმა სარეკლამო კამპანიის დაგეგმვისას? მიკროსეგმენტირება შეიძლება მოახდინო და მე უკვე განსაზღვრო სად ღირს რეალურად თანხის ჩადება და სად არ ღირს, თუმცა ეს რაღაც ისე ჰაერიდან არ მოდის, რა თქმა უნდა, ამასაც უკან ახლავს გარკვეული გამოცდილება, რა ინვესტიციას განახორციელა კომპანიამ, ის ინვესტიცია აუცილებლად იყოს დაბრუნებული და პირიქით კიდევ უფრო მეტი მოიღოს იმისათვის, რომ შემდეგ უკვე მოგებაზე გავიდეს კომპანია. ეს ქალების ნარატივია. ვანცა ლაღიძესთან ერთად. უამრავ საკითხს შორის, რაც მაკლდა ამ არჩევნების განმავლობაში, იშვიათი გამონაკლისების გარდა, იყო პოლიტიკოსების მოწოდებები და ექიმების ჩართულობა აცრებთან დაკავშირებით, რომელიც დადასტურებულად მუშაობს COVID-ის საწინააღმდეგოდ და ეს რჩება უალტერნატივო თემად, მათ შორის გაგანია პანდემიისას. ეს არის ფაქტი. ასევე არის ფაქტი, რომ იკლებს ნელა, მაგრამ იკლებს შემზარავი სტატისტიკა ყოველდღიურად რამდენიმე ათეული საქართველოს მოქალაქის დაღუპვისა COVID-19-ისგან. მაგრამ ასევე შემზარავად დაიკლო და სრულიად საშიშ სტატისტიკურ ზღვარს მიაღწია აცრების დინამიკამ საქართველოში, რაც სრულიად უმძიმეს პერსპექტივებს ქმნის სამომავლოდ ჩვენი ქვეყნის სტაბილური განვითარებისთვის. რადგან არჩევნები და წინასაარჩევნო ტალღები დასრულდება, აი ვირუსი კი ასე იოლად არ შეგვეშვება, როგორც არჩევნები და ვირუსი თავისი მუტაციებით თუ მორიგი ტალღებით არ აღწდება, თუ მას არ დავხვდით აცრილები და მიმდინარე წესებით, იგივე პირბადის დაცვა და სხვა. თუმცა BMG-ს ამ მიმართულებით აქვს ცალსახად კარგი ამბავი, იცით, რომ თვალყურს ვადევნებთ გაფაციცებით სპეციალური მედიკამენტების შექმნას და დადასტურებას, რომელიც ბოლოს მოუღებს ამ საუკუნის გამორჩეულ ჭირს და გამოწვევას SARS-CoV-2-ის და მისი დაავადების სახით COVID-19-ის საწინააღმდეგო ექსპერიმენტული ერთ-ერთი პრეპარატის კვლევამ აჩვენა, რომ ის ვირუსით ინფიცირებულების ჰოსპიტალიზაციის და სიკვდილიანობის რისკს ვებერთელა 50%-ით ამცირებს. სამლების მწარმოებელი ამერიკული კომპანია მერკი აცხადებს, რომ პრეპარატის გამოყენების შედეგები იმდენად დადებითი იყო, რომ საკვლევი პერიოდი დროზე ადრე, ვადაზე ადრე დასრულდა, შედეგად მერკი პრეპარატის გადაუდებელი გამოყენების ავტორიზაციის მოთხოვნას უკვე აანონსებს. აი ახლა კი უკვე ჩვენი სიუჟეტის დროც დადგა და იმედია მალე COVID-ის საწინააღმდეგო წამრის ამბავიც ოფიციალურად იქნება გამოცხადებული, მათ შორის ჩემს მიერაც. COVID-19 საწინააღმდეგო ექსპერიმენტული პრეპარატის კვლევა მაჩვენა, რომ ის ვირუსით ინფიცირებულების ჰოსპიტალიზაციის და სიკვდილიანობის რისკს 50%-ით ამცირებს. კვლევის შუალედურ ეტაპზე პაციენტებს, რომლებსაც COVID-19 ვირუსით ინფიცირების დიაგნოზი ახლახან დაესვათ, მოლნუპირავირის ტაბლეტებს დღეში ორჯერ ასმევდნენ.
წამლების მწარმოებელ ამერიკულ კომპანია მერკში აცხადებენ, რომ პრეპარატის გამოყენების შედეგები იმდენად დადებითი იყო, რომ საკვირვი პერიოდი დროზე ადრე დასრულდა. შედეგად მერკი პრეპარატის გადაუდებელი გამოყენების ავტორიზაციის მოთხოვნას აანონსებს. თეთრი სახლის მთავარი მრჩეველის დოქტორ ენტონი ფაუჩის შეფასებით, მართალია COVID-19 საწინააღმდეგო აბების ამგვარი შედეგები ძალიან კარგია, თუმცა მედიკოსებს ურჩევს პრეპარატი ჯერჯერობით სიფრთხილით გამოიყენონ, სანამ ამერიკის შეერთებული შტატების სურსათის და წამლის ადმინისტრაცია შესაბამის მონაცემებს არ გადახედავს. ჯერჯერობით FDA-ს უნდა მივცეთ დრო იმისთვის, რომ ყურადღებით გადახედონ მედიკამენტის ყველა საჭირო მონაცემს. სწორედ ამის შემდეგ მიიღება გადაწყვეტილება აბების გადაუდებელი გამოყენების ავტორიზაციისთვის. ამიტომ მათზე ადრე ჯერჯერობით ვერაფერს ვიტყვი. ჯერ არც ის შემიძლია ვიწინასწარმეტყველო, რა დრო დასჭირდება საჭირო მონაცემების შესწავლას. თუმცა ერთი რამ შემიძლია დანამდვილებით თქვა: FDA ამას გააკეთებს, რაც შეიძლება სწრაფად. კორონავირუსთან ბრძოლაში გადადგმულ დიდ ნავიჯადაფასებს კომპანია მერკის მიერ მოლნუპირავირის კვლევის დადებითი შედეგების მიღწევას ქართველი იმუნოლოგ ალერგოლოგი ბიძინა კულუმბეგოვიც. კომპანია მერკმა გაასაჯაროვა კლინიკური კვლევის შედეგები, რომლის მიხედვით ტაბლეტირებულმა მედიკამენტმა მოლნუპირავირმა 50%-ით შეამცირა ჰოსპიტალიზაციის რისკი. მოლნუპირავირის ჯგუფში არავინ დაღუპულა, განსხვავებით პლაცებო ჯგუფისგან, სადაც 8 ადამიანი გარდაიცვალა. გილოცავთ, ეს COVID-თან ბრძოლაში სერიოზული ნაბიჯია. მარეგულირებლების მიერ ნებართვის შემთხვევაში მოლნუპირავირი იქნება პირველი ანტივირუსული ტაბლეტ პრეპარატი. აბი, რომელიც თავდაპირველად გრიპის სამკურნალოდ გამოიყენებოდა, ვირუსის გენეტიკურ კოდში შეცდომების შეტანის მიზნით შეიქმნა, რაც მის ორგანიზმში გავრცელებას შეუშლის ხელს. 775 პაციენტის ანალიზების კვლევა მაჩვენა, რომ ისეთი მოქალაქეების მხოლოდ 7.3% იქნა ჰოსპიტალიზებული, ვინც მოლნუპირავირს იღებდა. ასევე არც ერთი პაციენტი, რომელიც აბებს სვამდა, COVID-19 ვირუსით არ გარდაცვლილა. სპეციალისტების შეფასებით, პრეპარატის მთავარი მიზანია ორგანიზმში ვირუსის ცილების გამრავლებას ხელი შეუშალოს. სწორედ ამიტომ წამლების მწარმოებელ კომპანია მერკში ფიქრობენ, რომ პრეპარატი თანაბრად ეფექტიანი იქნება კორონავირუსის ახალი ვარიანტების წინააღმდეგაც. შესაბამისად არსებობს მოლოდინი, რომ მოლნუპირავირი პანდემიის დასრულებისკენ გადადგმული კიდევ ერთი დიდი ნაბიჯია. მართალია მერკი პირველი კომპანიაა, რომელმაც COVID-19 საწინააღმდეგო აბების კვლევის შედეგები გაასაჯაროვა, თუმცა ამ მიმართულებით შეერთებულ შტატებში კიდევ არაერთი კომპანია მუშაობს, მათ შორის ფაიზერი და როშიც. ამასთან ამერიკის შეერთებული შტატების მთავრობა უკვე მზადაა 1.2 მილიარდი დოლარის ღირებულების პრეპარატი შეიძინოს, თუ კი ის FDA-ის ავტორიზაციას მოიპოვებს. მერკში აცხადებენ, რომ ყველაფერი კეთდება იმისთვის, რომ დაბალი და საშუალო შემოსავლების მქონე ქვეყნებსაც ჰქონდეთ COVID-19 საწინააღმდეგო აბებზე წვდომა. ჩვენი შესავლის ბოლოს, რომელსაც მოყვება უკვე ბიზნესმენდის გუნდის მიერ მომზადებული საინფორმაციო ბლოკი ბიზნესზე და ეკონომიკაზე. მერწმუნეთ, არჩევნები ყველაზე მნიშვნელოვანი მოვლენა იყო საქართველოში გასულ კვირაში. მიხეილ სააკაშვილის საქართველოში ჩამოსვლასთან ერთად. მოკლედ, დღეს ჩვენს რუბრიკაში მხოლოდ ქართული, მინდა გაგაცნოთ კიდევ ერთი ქართული ბიზნესი, რომელსაც სალომე ჭიპაშვილმა ამ რუბრიკის ავტორმა მიაგნო. ეს არის კომპანია გლასკო, რომელზეც მეც უკვე ჩვენი სიუჟეტიდან გაიგებთ. ეს არის სრულად ქართული წარმოება და ცხადია, ამიტომაც იმსახურებს სალომეს საავტორო სიუჟეტების და რუბრიკის სახელს მხოლოდ ქართული. ნახოთ სიუჟეტი გლასკოსთან დაკავშირებით და შემდგომ უკვე ამბები ბიზნესზე და ეკონომიკაზე, რომელიც მიღმა არჩევნებისა მიმდინარეობდა და ხდებოდა საქართველოში გასულ კვირაში. მხოლოდ ქართულის წარმდგენია GM Pharma, პირველი საერთაშორისო და მულტინაციონალური ფარმაცევტული კორპორაცია საქართველოში. მეგახლავართ მანუ ჩარ კონცერნიძე, კომპანია გლასკოს დირექტორი. ქართულ ბაზარზე კომპანია გლასკომ 2006 წელს დაიწყო ოპერირება. პირველად ინვესტიცია, რაც ჩაიდო კომპანიაში, ასე ვთქვათ, $150,000 დაახლოებით მცირე იყო. თავდაპირველად ნაქირავებ შენობებში ჰქონდა წარმოება. შემდეგ უკვე განვითარდით, შევიძინეთ მიწა, ავაშენეთ საკუთარი შენობები, სადაც საწარმოები გავხსენით.
და ეხლა დაახლოებით 9 ჰექტარზე არის ჩვენ წარმოება. თვის ჭრილში რომ განვიხილოთ, ჩვენს წარმოებას შეუძლია დაახლოებით 1 000 000 ლარზე მეტის პროდუქცია გაუშვას წარმოებაში. Და ვაწარმოოთ დაახლოებით 5000 კვადრატამდე პროდუქცია. საწარმოში 70-მდე ადამიანი ყავს დასაქმებული. ჩვენ ვართ მსოფლიოში ცნობილი კომპანია Rehaus, სერტიფიცირებული გადამამუშავებელი. Агрето შემოგვაქვს მაღალი ხარისხის ალუმინის პროფილები, გერმანული სტანდარტებით დამზადებული ლორენცო ლაინის ალუმინი, სადაც თერმოხიდი გერმანიიდან შეაქვთ თვითონ თურქეთში. Და იმ თერმოხიდით პოლიამიდი ქვია, იმ თერმოხიდით აწარმოებენ ალუმინს, რომელიც ჩვენ შემოგვაქვს და შემდეგ უკვე ჩვენი წარმოება ამუშავებს ამას. ფასების მერყეობა იწყება დაახლოებით $50-დან. Და შეიძლება $200-საც გაცდეს. სამომავლო გეგმებს რაც შეეხება, ჩვენ საერთოდ ყოველთვის მიუყვებით ეტაპებს, რამე სიახლე თუ გამოდის, ინერგება, ყველაფერს ვცდილობთ, რომ ხელი მოუკიდოთ, შემოვიტანოთ და შევთავაზოთ საქართველოსიც. ჩვენ ვცდილობთ, რომ ქართულ ბაზარზე ვიყოთ ლიდერი კომპანია. მხოლოდ ქართულის წარმდგენია GM Pharma. Первый საერთაშორისო და мультинациональный фармацевтული корпорация в Сакартвелоში.